მე შევეცდებირომ ისეთ ტონალობით ვისაუბრო რომ ოდნავადაც კი აღარ გავაღიზიანო უმრავლესობის წარმომადგენლები ცხოვრება ყოველს გასწავლის ადამიანს და მეც ბევრი რამე ვისწავლე თუნდაც ამ ბოლო ორი დღისგან ძალიან მინდოდა კონკრეტული პასუხების მიღება ერთგვარი პირობა შევთავაზე ბატონ პრემიერ მინისტრს ნუ საპასუხად პრაქტიკულად ვერაფერი ვერ მივიღე ისევე როგორც ყველა დასმულ შეკითხვაზე მე ვფიქრობდი რომ მართლაც მნიშვნელოვანი იყო გაგვერკვია დაკარგა თუ არა ქვეყანამ 700 მილიონი რომელთა ძალიან ბევრი კარგი საქმის გაკეთება შეიძლებოდა ძალიან ბევრი პენსიონერების დახმარება სტუდენტების დაფინანსება ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება აქ პრეზიდენტის სასახლეზე იყო საუბარი და ის სასახლე საუკუნეები დარჩება ამ ქვეყანაში და ძალიან ბევრი სიკეთეს მოიტანს თავისი არსებობით სამაგიეროდ იგივე რაოდენობის ფული რომელიც ამ ხელისუფლებამ დაკარგა და გააქრო ბიუჯეტიდან კაცშული აღარ მოიკითხავს ამას ყოველ შემთხვევაში გარკვეულ დროის განმავლობაში მე იმისიც ვისწავლე რომ არ შეიძლება აქ ბატონი ბიძინა ივანიშვილის ციტატების ჩართვა პროცედურული დემოკრატიის აღზევება მოყვება ხოლმე ამას ხისერად პარლამენტის თავმჯდომარისგან არც მიხეილ სააკაშვილის თუ ეს ვერ გაიგეთ გეუბნები ამიტომ არც მიხეილ სააკაშვილის და აღარც ციტატებს აღარ მოვიყვან და პირდაპირ თქვენ სტონალობაში გადავალ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ბატონ ბიძინას იმისთვის რომ ასეთ პრემიერ დაგვინიშნა დიდი მადლობა ბატონ ბიზნესს იმისთვის რომ ასეთი მთავრობა გვეყოლება მადლობა ბატონ ბიზნესს რომ ასეთი პარლამენტი ვართ თქვენთან ერთად დიდი მადლობა ბატონ ბიზნესს რომ ქალბატონი ეკაბესელია მუზებზე მესაუბრება მადლობა ბატონ ბიზნესს რომ ბატონმა ხადურმა 700 მილიონი სად დაკარგა კაცმა არცის და უკანზის და ხითხითებს მადლობა ბატონ ბიზნესს რომ ქურდებს ვიღებთ და ვაცილებთ ქვეყნიდან მადლობა ბატონ ბიზნესს ყველაფრისთვის დიდი მადლობა რომ ზეამოდის საერთოდ ჩვენ ვარსებობთ ბატონ თავმჯდომარე მიკროფონს არ მირთავს უდიდესი მადლობა მაპატეთ თუ რამე შეგწოდეთ და ინდაური რომ ხავდეს იმასაც გავათავისუფლებდი ახლა ძალიან დიდი მადლობა ღმერთმა ხელი მოგიმართოთ ნამდვილად დაგჭირდებათ ეს აწი ღმერთი თუ მოგიმართავთ ხელს თორე ისე ხართ რეალობას მოწყვეტილი რომ ადამიანისას ვეღარ გაიგებთ მადლობა ბატონო ბიზნესს რომ მეხი ადამიანს ამ სიტყვის წარმოთქმის დროს